ბავშვებთან ერთად, ანუ ჩვენ ისევ გადასაღებ მოედანზე ვართ. ვეცდებით დღეს უფრო მეტად შეგახედოთ იქ, სადაც მაყურებელი ობიექტური მიზეზების გამო ვერ მოხვდება, გაჩვენოთ ის, რაც სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ საბოლოოდ კადრში არ ჩანს და გაგაცნოთ მსახიობები, ანუ ის ადამიანები, ვისზეც ფილმის წარმატება ყველაზე მეტადაა დამოკიდებული. ნელა, აი აქ წერია, აი ნოტა სქეკლაძე. თამაშობ მამას, ეზო გვარ ჩემ მეუღლე და ეს ბავშვები არიან აქეთ კი რო არიან ჩემი შვილები. ჩემ თავს ნამდვილად არ გამსიხარულს. ცოტა მოუხერხებელი კაცია. ნუ ვერ ახერხებს რაღაცეებს, სულ ან ჩანთა უვარდება, ან ეცემა, ან კარგი ხვდება, რაღაც ემართება ყოველთვის. ძალიან სასაცილო პერსონაჟია. ჩემ პერსონაჟს ქვია ეკა, არის ორი მხეცი და ცელქი ბავშვის დედა. პრინციპში მთელი ფილმის განმავლობაში, ანუ თავიდან ოცნებობს, რომ ეს ბავშვები მიყაროს და დაუტოვოს ბაბუს და თავის საყვარელ რეზოსთან ერთად, რომელიც ცოტა რაღაცნაირი დაბდურა კაცია, წავიდეს და მაგრად დაისვენოს, რასაც საბოლოოდ გააკეთებს. ჩემი პერსონაჟი არის ნიკა, 9 წლის, ძალიან ცელქია, უზომოდ ცელქი. აი მართლა ვერ იტანს თავის დას. ჩემს გმირს ქვია ნია. იგი არის ცელქი, უყვარს ტელეფონზე ლაპარაკი, ვერ იტანს თავის ძმას, უყვარს ცეკვა, თამაში, მოკლედ და ძალიან უყვარს თავის ძმის გაბრაზება. არ უყვარს ბაბუასთან წასვლა. ბაბუას ვთამაშობ. ეხლა ცოტა გასაკვირიც კია ჩემი ასაკის კაცი რომ ბაბუას თამაშობს ახლა ცოტა ახალგაზრდა ვარ მაგ ბაბუის. ვასახიერებ არქეოლოგს, რომელმაც აღმოაჩინა საოცარი განძი საქართველოს მიწაზე. ამ ფანტასტიკურ ფილმში ვთამაშობ კოლექციონერს, რომელიც არის ბოროტ მოქმედი. ხო და ეს ადამიანი ცდილობს, რომ ეს კანონის გვერდზე ავლით დაითრიოს თავისი ესე მედალიონი და იქ ქირაობს ამ ორ ფანტასტიკურ დეგენერატ ადამიანს. რუს კაცს და იმას რა ქვია გრიგოლივს, რომელიც ინგას არ არის. ესე იგი მე ვარ ბონდო ფილმში, რა თქმა უნდა ბონდო მამაკაცი შავ ელასტიკებში, რომელიც ესე იგი ასრულებს გარკვეულ მისია აქვს, მედალიონი უნდა მოიპოვოს და რაღაც ძალიან შარებშია, სულ შეშინებული და მეწყვილე ყავს ასევე გოგონა, რომელიც ეხმარება ამ საქმის გახორციელებაში. ჩვენ ვართ ესე იგი მძარცველები, რომლებიც რომლებმაც მედალიონი უნდა ჩაიგდონ ხელში და თუ როგორ ჩავიგდებთ ამ მედალიონს, ან ჩავიგდებთ თუ არა, ამას ნახავთ თქვენ მალე. ელაპარაკე, ჩაწერი, ზღვის გოჭ, ზღვის გოჭ დაელაპარაკეთ და გაიგებთ რა ხდება ამ ფილმში რა. ზღვის გოჭ და ქალი შოკშია. მეზაზუნეების 9 კაციანი, აი ეს არ ამოჭრათ, აი სიმართლე დღეს მაინც.